საბუთი შეგვაგარებო. მოგესალმებით ჩემს წევრებო, ფილოსოფ დამდეთ, დაბაფეს. 2002 წელი ყოფილიყოს 2001 წელზე უფრო მეტად უკეთესი, უფრო ხვავიანი, ბარათიანი, მშვიდობიანი და ყველა თქვენგანს სულის სიმშვიდეს, ჯანმრთელობას, წინსვლას და ბედნიერებას გისურვებთ. დღევანდელი ჩვენი ღონისძიება არის ვიქტორინის ფორმატით. და ამ ვიქტორინის ფორმატში გვეყოლება ორი გუნდი, ბიჭების გუნდი იქნებიან თოვლი, სახელწოდებით, ხოლო გოგონების გუნდი იქნებიან ფიფქები. ამიტომ რამდენიმე ტური გვექნება, თუ ამ ტურში ბავშვები თავს წარმოაჩენენ, ვინ როგორ წარმოაჩენს თავიანთ ნომრებს ნომინაციების მიხედვით, მის მიხედვით დაჯილდოვდებიან და საჩუქრებსაც გადავცემ. მათი ნამუშევრები წინ გვაქვთ, მათაც აი ეს ნამუშევრები აქვთ ფენი ამ სენეტის განმავლობაში და შემდეგ შუბენსაც გადავცე შუქმა. კარგით, მას გუნდი ფიფქები, მივესალმოთ გუნდ ფიფქებს, დაწინაურდა გუნდი თოვლი, გოგონები მივესალმეთ. პირველი ნომინაცია ასეთია, მისალმება. და მისალმებით დაიწყებს ბიჭების გუნდი თოვლი. მისალმება გუნდი თოვლი, წესილი და წვერი გული, ქონებოდე სიცოცხლე და ერთმანეთის სიყვარული. თოვლი თოვლა თოვლი, შენი გულისა, შენისა. მტკავალი რა ერთი მტკავალი, მტკავალი ძარსა დაუტოვია, დაუთოვია ირგული მთაველი, თლად საქართველო დაუთოვია. თავს ყვავრიელა ცხაბრულა ზამთრის ფაფუკი ფთებით, გადაბამბულა მინდვრები, გადაბამბულა მთები. ჩანაცრის ფლად გაცვეცილა თოვლი მოდის თოვს, ენძელები შივა ციდან თოვლი მოდის თოვს, ფანტელ ფანტელ ფთილა ფთილა თოვლი მოდის თოვს, ხელის გულზე ნაზარ ფთხილად ეცემა და თოვს, თვალებს აქვსი ზამთრის დილა თოვლი მოდის თოვს. აბა გუნდა აბაცი გამდაყარნა თოვს, თოვლი მღერის თოვლი ცეყვავ, თოვლი ცეყვავ თოვლი მოდის თოვს. გესალმება გუნდი ფიფქი, კეთილი და წვრილი გული, ქონებოდე სიცოცხლე და ერთმანეთის სიყვარული. მე ფიფქი ვარ, თოვლის ფიფქი პატარა, ქარმა ხემხა მინდონ მინდონ მატარა, მოფრინავდი შენსკენ მოვიჩქაროდი, თამუნია საგუნდაოდ გამოდი. მოვალ შენი სიყვარული, გამოცხარი თეთრი ფიფქით, მოფიქარო მთაბარი ფიფქები. სივა და ფიფქები მრევიან, გამოდი, გამოდი, ახალი წელია. ოჩა, ოჩა. აქედა და მისაღება დასრულდა, დასხედით ბავშვებო, და შემდეგი ნომინაცია ეს არის რა, სა, როდის. კითხვა პასუხი. იწყებ ბიჭების გუნდიდან და ბიჭების გუნდმა უნდა კითხვაზე გასცეს პასუხი. ხუთი კითხვა ექნება გოგონებს, ხუთი კითხვა ექნება ბიჭებს. სამხარ? დია. აჟდა. ქართული ლეგენდის მიხედვით, ვინ იყო ბიჭაჭული? ამირანი. ბაშო, აქ დაგეკითხები, მე ხოთი ხარ. ეს და ამირანი, ბატონო. კაცყველა და დაიშა. შემდეგ, რომელი ცნობილი ძეგლი გადმოყურებს თბილისის ნარეკალას? ქართლის დედა. ის დედა? დამასრულებინეთ კითხვა. ფეხბურთის რომელ მოთამაშეს აქვს უფლება ხელით შეეხოს ბურთს? მე ხარეს. საცხოვრობდნენ პიროყოფილი ადამიანები? გამბანგში. სად შეიძლება ქალაქში გარეული ცხოველების ნახვა? ზოოპარკში. რომელი ანდაზე შეეფერება ნაცარქეთიას? ხერხი ჯოია, თუ აიქვან მოიგონებსა. ოჩა ბიჭები, ხუთი ვეთი კლასი დასხედი. აბა, რომელი წერია ცნობილი თავისი შრომის მოყვარეობით? ხუთარი და ჭიანჭველა. წვიმა
ცხენმა გაიბინა 20 კილომეტრი. რამდენი კილომეტრი გაუბენია თითოეულ ცხენს? 20 კილომეტრი. რომელი ხენოვანი გადმოსცემს საფრთხეს ფერები? ხარხარი. რამდენი კილოგრამი თაფლი შეუჭამია და დაჩას თუ მარ 40 კილოგრამი თაფლი საფსე კასრი განახება? 20. 20 ყოჩახ. 20. ასეთია. ხატულად წაკითხვა ლექსის, ან ტექსტის, ახალ წელზე, თოვლზე, ზამთარზე, ფიქრებზე. მას დავიწყოთ გოგონების გუნდით. ასოლიცი, ანა თვითონ გაბრიელა. ბედნიერი ყოფილიყოს ის წუთი და წამი, სიხარული დაჰყოლოდეს. ამინ, ამინ, ამინ. ან მოგშოდეს ერთმანეთი, სითფო საზრუნავი, ერთმანეთი გყარებოდეს. ამინ, ამინ, ამინ. ამ წელს სიყვარულის მეტი განიცდებს. ეს განელაბად უნდა გავათენაო, უნდა გამოცალო სიკეთის ფიალა. წელო ლამაზრო და წელო დღენათელო, უნდა მომირჩინო დღეს ყველამ იარა. ახალი წლის ღამესიდან ეკავსარებს ანგელოზთა სერობისას, ვიში აღებს კარებს, მათი თეთრი კაბის ბოლო თუ დაეცა ციდან, თუ იმ ღამეს ძირს დავარდა ერთ ფიფქი ერთი ციდა, ყველა ნატრა აგიხდება ოღონ თუ რა გინდა. გილოცავ, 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 ახალ წელს გილოცავ, შენ ვისაც სამშობლო გიყვარს, გელა ხარ, თინა ხარ, შოთა ხარ, ცირა ხარ, ეგ სულ ერთია ვინ ხარ. ახალი წელია, თოვლიც გვესალმება, თოვლიც გვესალმება ციდან. ცრემლები, ცრემლებზე ბოდიში, ღიმილი, ღიმილი, რამდენიც გინდა. გიყვარდეს სამშობლო, სიმართლე გიყვარდეს, გიყვარდეს, გიყვარდეს წიგნი, რაც უნდა ისურო, რაც უნდა ინატრო, ესაა ყველაზე დიდი. გილოცავთ, გილოცავთ, ახალ წელს გილოცავთ, ჩემთვისაც სამშობლო გიყვარს, ზაზა ხარ, ლაშა ხარ, ვაჟა ხარ, ნინო ხარ, ეგ სულ ერთია ვინ ხარ. ოჯა, ოჯა. გიორგი რაფაძე, გიგი ირაკლი. მინდა ჩაგაბარო ჩემი თანამდებო, შეძლება აყო ჩემი საქართველო, ისე დაამშვენო ტერს რომ შეშურდება, ყველა ქართველის გულს წამლა დაედება, უხვი მოსავალ მინდა დაუბედო, კალო და ბეღელი მინდა გაუნედო. ფიცავ დააფერთხო კალთა მადლიანი პური ღვინო, მივცე მართლა ხვავიანი, ასწავლე სიხვარული, უყვარდეთ ერთმანეთი, ახსოვდეთ სამშობლო, რომ არის ერთადერთი. სიხარულით მოვიტანე მოველ ომახიანად, დაგილოცოთ ეს ოჯახი ქრისტე ღმერთმა მთლიანად, მუდამ მქონდეთ დასახმები და სათესი სამკალი, ნოყიერი იყოს თქვენი სადილი და სამხარი, მუდამ გაგიმრალეთ ნათესავი სოფლად და ქალაქად, არ მოკლეთ არცე თქვენგან ზღალა ხვავი ბარაკა. ეს უტრობა არჩი არჩილობთ, არჩი უფლის მორჩილი, გაგიმრალოთ საიმედოდ ქალვაჟების კორწილი, არაფერი დაგჩენოდეთ, ღვთის წინაშე უთქმელი, მრევლი ყავდეს ბედნიერი, მამა ღმერთის კურთხევი. ოჯა, პირველი ადამიანები, პირველი ადამიანები, ადამი ადამიანები, კვიცი, აჯანჩი და ქალაქი, ბატვა, იესოს დედა, მარია, საახაცუთ თათრას, ნაძრეს, ახალი წლის კბილეული, ნუგაზია, ყვავილთა დედოფალი, ვარდი, ვარდი, რამდენი ასოფერა ქართულში? 55. შენი მასწავლებელი? ლოლიტა. კიდეს ხო კარგი. მამის ხმიანობა? ხიყლი ხო. ნადითა მეფე? მეფე რომი. ლოლის ნაშიერი? ხო ხო ხო. ახლა რა დროა? ზამთარი, ზამთარი. ოჩა, შენი მამიკო სახელი? ლანჩა. კიკო. თითო. დათო. ზვიადი. ლენ ან ირაკი. კარგი. ოჩახ შემდეგი. იაკობის გვარი. გოგებაშვილი. გოგებაშვილი. შენი სახელი? გიორგი. გიგი. გიორგი. ბახო. ირაკი. გაბრიელი. დაჩი. გაბრიელი. ან ანდრიუშა. კარგი. ოჩახ. გაბრიელი და კაცის ყურებს გაიჭი. დავიწყეთ. ზაღისაში? ლეგატვი. სამხრისტვე? ლიანა. ოდესაა შობა? ჩიჩი და ოჩა. ეკლიანი ცხოველი? ხარხარი. ორისაში?
რამდენი ხოვანია ქართულში? 5. რომელი გოსნეული სახელი? კატარი. კი ბატონო, 5-20 არის? 10. სამხარს მოძებს? კატარი. კვირის რა დღეა დღეს? სამშაბათი. შენი დედიკო სახელი? თეონა. დედა. ოჩა. დედა. წყლის ტრანსპორტი. გემი ნავი. გემი ნავი. ხერხა. ძაღლი. შენი მეგობარი. ლიზი. კარგი შენი. ჩიმსა. რომელი წელი მოდის? 2012. მისი წელი ახლა? ხარი. ხარი. მისი წელი მოდის? მე-5. ოჩა. დამთავრდა, დამთავრდა. ოჩა. დიჭერმაჟოს. რა საერთო სახელი აქვს ხეს ბუჩს ბალახყავის? ჩერანარენ. რა ქვია ხეს სულს ურო ჩაგუცეთა? სამშაბათი. დებში თასი, ლამბაკი, ფინჯანი, ჭიქა ერთად არის? ჩერანარენ. გიორგობა, შობა, აღდგომა, მარიამობა რას აღნიშნავს? გესაგრის. გესაგრის. მარგრენი გუნდები. ბოლო წამზე, ბოლო წამზე ოჩა, დაასხედით, კარგი ბავშვები ხართ? როგორი მოგწონებით? რა ქვია? ბაშლის მსხლის აღნის ხეს? ხეს. მაღალი მთის ნაწილია და ახასაც აქვს ახეზე? კარგი. თიურული, აჭარული, ბაღდადური, სამაიარი, სისახელები? ერგული, ჭოროხი, ყვირილა, ლიონი, რისი სახელებია? ლიარი. რა არის ის, რაც ხარდაერას და ყველაფერს აქვს? სახელები. სახელი? ორაგული, კარმახი, სუფთირი, ლოქო, ხორჯო, რა არის? სახელები. თემსი სახელები. ოჯა, ხოგონებო. გამოცანა შეეკითხე გოგონებს. არნა ბევრი. არნა ბევრი ფიქრი. პატარა ბამბის პატარა ფთილა. გავს? გავს. გამოიცანი. გამოიცანი. ფიფიფი. გიორგი კელაშვილი? აღმართავმა ქავადარებს, როცა ფიფი ცივაცი და აღმართებში არხინა და გვაბრძოლეს რა? სიგა. ოჯა. აბა გოგონებმა ბიჭებს გამოცანები უთხრათ. თოვლისაგან გავაკეთე რა, ყურავს თავზე. სამხა. წვირი კუთხეს მოაბარე, თქვით რა არის? თოვლი გავაკეთე. ყელისაგან რო საწვეთებს ეყინება ბოლოები, საწვეთროსა კიდევ გავჭვირვა. დამე? ლოლოები. ოჩა, კარგი ბავშვები ხართ. უკარდა ისე ესა და გამიერა. Yeah.
შესახებ ინფორმაციები, რომელმა გუნდმა რა ინფორმაციას ფლობს, თუ კი მსოფლიოში, თუ კი საქართველოში. ტრადიციული საახალწლო ტექსტი ან რაღაც ინფორმაცია. პირველს გულსმენ გოგონების გუნდს ანასტასია საფუმეანაკარებდო. აბა, გისმენ გოგონებო, ეს არის პური ახალი წლის შესახებ ინფორმაციის აღდგენა. შობის ხანას ბევრი ტრადიცია მოხდა. ერთ-ერთი ასეთი ტრადიცია ნადის დღის მოხდა. იცით რატომ ხალხს საშობაო ნადის დღეს? იმიტომ რომ ნადის დღე სიცოცხლის დღეა. ის სულთანია. არ ბერდება და არ ჭრება. ასევია იესო ქრისტეს. ის სულ არსებობს არასოდეს ბერდება და არ იბრძება. ყოველთვის კეთილია და კაცს მოყვარია. საშობაო ნადის დღე ამხეზე უამრავი ლეგენდა არსებობს. იესო ქრისტე შარდუტა იმდროინდელი მეფე ჰეროდე, რომელიც უკანონო გამეფდა. იგი შეაშინა იმენ, რომ დაკარგავდა ძალაუფლებას და განიძახა იესო მოაწყო. მაშინ უფლის ანგელებმა მოეცხადა იოსებს, დაუხდნენ გაქცეულიყვნენ ეგვიპტეში, რათა გადაერჩინა ხმანი. როდესაც იოსები და მარიამი ეგვიპტეში გარბოდნენ, მან ჰეროდე მეფის ხანძარები წამოეწირნენ. ფუთორ გაჩვენილმა ხეებმა ვერ დამალა მათხოვარი, მაშინ ლიბნონის ნაძვნა შეიფარა ისინი. იმ ღამეს ეს ნაძვი ულამაზეს თეთრი ყვავილებით დაიბადა. როცა იესო დაიბადა, ყველა ხე მივიდა მასთან და დაბადების დღე მიუღწევს. ვაშლის ხე ვაშლი, კაკლის ხე კაკალი, ნაძვის ხე კი იდგა და ადგილიდან არ მიძრეოდა. რატომ აძლევი ხარ იესოსთან მისალოცად? კითხე სხვა ხეებმა. მე ხომ მკვლეტია წიწვები მისწვები მამს, მეშინია მას და მიადვარუნდინო, უპასუხა ნაძვა. ამის გამო ის იესო მორთოფირად ფერების აცხდება. საქართველოშიდან გვაქვს ტრადიციები ძველად და გვაქვს გოგონებს ქართული ტრადიციები იმერეთში, ასვანეთში. ხომარში როგორ ხდებოდნენ ახალ წელს? იმერეთში, ასვანეთში. ისე ძველი იმერული ტრადიციით მეფის მოსვლამდე ოჯახის უფროს ევალებოდა ხორაგი ცამზე ხონჯის სამჯერ წაფვა სახლისთვის შემოევლო და უფლისთვის გამრავლება ჯამთველობა ხმალი და ბარაქა ეთხოვა. ხონჯზე ღორის თავი მწვადი მოხარშული დედალი ხაჭაპური მაბიანი და ტკბილი ქვანები ერაგა. სახლისთვის სამჯერ შემოვლის შემდეგ ოჯახის უფროსი კერიაში შედიოდა ყველაზე ძლიერ წევრთან ერთად, რომელიც მოგზგილებ გულს რამდენჯერმე დაკრავდა ჯოხს და აფხულ ლაპესკას ასოცოცოს გაადევნებდა. ამდენი ოქრი ჩვენს ოჯახში, ამდენი მარილი, ამდენი ღვინო, ამდენი ქათამი, ამდენი ძროხა და ეს წელი ამ ნაპერწყლებივით უხვი იყოს. ხარეთში, სვარეთში მეფლის მოსვლამდე ოჯახის მეფლე თავად ოჯახის უფროსი იყო. ხმელ ფიჩხებს ეძებდნენ, რომ ცეცხლი კარგად დანთებულიყო, ერთი სული შებერვით, რომ აინთებოდა. ოჯახის უფროსმა ხარი და ცხენი წყაროზე წაიყვანა. იქ მეზობლები ერთმანეთს თითო-თითო დღეს-ძელოს ეუბნებოდნენ. ოჯახის მეკლე სახლში წამოვიდა და მეკლის სიტყვები გაიმეორა. კარი გამიღე, შენ ბედნიერო. კომიტეტის გუნდი ძველად როგორ აღნიშნავდნენ ახალ წელს, შობა ახალ წელს. ისმენ. უპირველეს საშობაო ნაძვის ხე გერმანიაში მოხდა 18 საუკუნეში. იქ იტკბილებით სანთლებითა და გოთლების შვილით შეარკეს. ეს ტრადიცია სხვა ხალხებსაც მოეწონათ. და მალე ეს ტრადიცია საქართველოშიდაც გავრცელდა. საშობაო ადამიანები ერთმანეთს საჩუქრებს ჩუქნიან. ეს ტრადიცია პირველი საუკუნეში მომდინარეობს. როდესაც მოგვები ღმა იესოსთან სამახალად მივიდნენ, მათ ახალშობილს საჩუქრები მიაჩნდნენ.
მაგრამ როგორ დაწესდა ეს წესი, თქვენ ალბათ ხსენებთ, რომ უცხოეთის თავის პაპა სანდა კლაუსს უწოდებენ. სანდა კლაუსი წმინდა ნიკოლოზ ნისონს, სწორედ მის სახელს მიეწოდება თავის პაპის მიერ საჩუქრების მატანა. ანდრეშა, აბა თბილისში როგორ ხმდებიან ახალ წელს? ამიტომ ეს ტრადიცია იყო ძველად თბილისში, ხო? ძალიან კარგი. კარგი ბიჭებო, ისე. გურიაში საახალწლო სავადისი ახალი წლის ნადღეს იწყებოდა. ყველაფერს ზესხავდები. ყველაფერს ეცხადე, საკალანდე ღორი იკლებოდა და ოჯახი მეკვლის დასახვედრად ემზადებოდა. მეკვლე კი სახალწლო რიტუალის უმთავრესი იყო ის. საღამოს გარეჟაზე მიდიოდა სამ პროდუქტები, რომელიც გურული კაცისთვის აუცილებელი იყო. ეს ტკბილეული იყო სასმელი ან ნორჩი ტოტი, რაც სიცოცხლის სიმბოლოს წარმოადგენდა. ამის შემდეგ მეკვლე კარზე აკაკუნება და კარი გამიღე ბედნიერო. ოჯახის უფროსი პასუხობდა: რა მოგაქვს, ბედნიერება, ჯანმრთელობა, დოლარი და ბარაქა, ყველაფერი სიკეთე. ამის შემდეგ მეკვლეს სახლში შედიოდა. ერთი და იგივე ადამიანი შეიძლება იყოს რამდენიმე ოჯახის მეკვლე. რაჭაში 31 დეკემბერი კალენდრის სახელით არის ცნობილი. ამ დღეს ოჯახის წევრი დღეში იმდიოდა და შეშიც სასე მარხინი მოჰქონდა, რომელიც კალოღეთ აღნით იყო წამისმული და აღმოსავლეთისაკენ იდგა და ასე უნდა მდგარიყო. ოჯახის წევრის გაღვიძება ასე უნდა მდგარიყო ნათლის ღებამდე. ნათლის ღებას კი საკალანდო ღორი იკვლებოდა. აცხობდნენ ერთ ღორის ქონიან განატეხს. ოჯახის წევრის გაღვიძებამდე მოდიოდა მკლოვიარე მეკვლე. მკლოვიარეს კარებს მას შემდეგ უღებდნენ, რაც იგი სამჯერ დაარწმუნებდა სახლში მყოფთა, რომ ოჯახისათვის სიკეთე მოჰქონდათ. იდიდო შენი სახელი, გამჩენო ხმელეთისაო, ცხედაში სვეტი ცხოველო, ხატებო თელათისაო, სალოცავებო ქართლის ანგელოზებო ცისაო, იმერ ამერთან ფარველო, რამაზო დედაო ხდისაო, შინ ხილი გამაჯვებულთა და დამარცხებულთა ტრისაო. ვიხარ ჩვენ მამულო, ხილებო ცხელი მზისაო, ქართველი შვილები მიეცი შამშინებელი მოტანისაო, კლავი მიეცი მძრიელი მუხლი მიეცი მგლისაო, ქონებე ცხოვრება გულში იმედი ძმისაო. ფესმა შეაგაშეოს როგორ შეოს მალარი პური ღვინო, ბევრი მოგზეს შემგოტყვილი არალიო, მამა ღმერთი ფარლებოდეს შუქი წმინდა, რას გაძლევდეთ მაცხოვარი, მადლი დედა ღვთიო, როცა ყველა შეეწიოს, იო კიმი ანასიო. ოჯახ ბიჭები, დასხედით, აღა გუნდი ბიჭები, გუნდი ბიჭები, ელენე და გიგი გამოვა. ძელი იყავ მამულო, არ მოგკლებოდეს ნათელი, შენს და სახელმწიფო ყოველჟამს ეს და დგებოდეს ქართველი, გიწყოდეს ჯვარი ბაზი ზანბარი ფანგა ბაზისა, ღმერთმა გიმრავლო შვილები შორდა ჩქუის და აზრისა.
შენი მიზა და შენი ცა ათას მომტერმა დანისლა და ეცეს ყველა ორგული შენი მსურველი ავისა არ მოგეშალოს ტრფიალე შენი დღესა და შენი ღამისა დღე გრძელი იყო მამულო წირხვედრო მარიამისა ოჩა შესაბამისად ჩვენ ძალიან გულისხმობთ ვაკეთებთ ორივე გუნდის გამოსვლას. მინდა გითხრათ, რომ სასწორი ხან ბიჭებისკენ იხრებოდა, ხან გოგონებისკენ, მაგრამ ბოლოს მაინც ერთნაირად წარმოჩინდით. ორივე გუნდი გამარჯვებულია. სენიორთა პანდემიის პირობებში მიხდება მუშაობა, თქვენ არ დაჩერებულთ, ორი დამასწავლებლის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ყველა ღონისძიება იქნა ჩატარებული იმისათვის, რომ თქვენი ცოდნა უფრო სრულყოფილიყო და შესაბამისად ის საჭირო ცოდნა უნარები მიიღოთ, რაც მეორე კლასელებს შეეფერება. შესაბამისად დიდი მადლობა ამისათვის. აქ ხედავ, რომ არის ხელოვნების გაკვეთილზე შესრულებული ნამუშევრები, აქ არის ბუნების მეტყველების გაკვეთილზე შესრულებული დავალებები,
ჩვენ კომპლექსური დავალება შეასრულეთ და ძალიან კარგი და ესე იგი მეღარების უნარჩვევები გამოამჟღავნეთ და გესტუმრეთ ჩვენ მინი ლაბორატორიაში და შემდეგ დასკვნითი ღონისძიების ფინიშს ნახეთ და დიდი მადლობა ამისათვის. ასე რომ მასში ჩვენ მისახურებთ ყველაფერს, საუკეთესოს, ბოლის მომენტს და საკითხებს და შესაბამისად ჩვენგანაც აი პატარა ციგელებს, რომელიც გამოგეცემა დღევანდელი ხმის სამახსოვროდ. მასში ნატალი, ნატალი მომზადი, ნატალი ბევრი ახალებს ისურვებს და ოგიგი ყველენაზე ეს ის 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 ის